სამდღიანი ძალიან საინტერესო კინოფესტივალი სახელწოდებით Female Freedom Film Festival 25 ნოემბერს ევდრულად სამქალაქში, თბილისში, ბერლინსა და ჩერნივეციში აიღებს სტარტს და ეს ფესტივალი ქალ რეჟისორებს ამათ გადაღებულ სოციალურად აქტუალურ ფილმებს ეძღვნება. ფესტივალის დეტალებსა და პროგრამაზე ახლა დეტალებს პირდაპირ ეთერში თეკლა ქოლაძე მოგვიყვება კინო ამირანიდან. დილო მშვიდობისა თეკლა, გისმენთ. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. სანამ უშუალო დეტალებსა და პროგრამაზე გადავიდოდეთ, ზოგადად რა არის ფემინისტური კინო და როგორ განიხილავს ფემინისტური დისკურსი კინოს, ამაზე მინდა მოკლედ ვისაუბრო. კინოს ფემინისტური, ასე ვთქვათ, დისკურსის ისტორიაში ძალიან დიდი მნიშვნელობა და დიდი როლი ჰქონია ქალთა კინომ. რას განვიხილავთ ქალთა კინოთ? ეს შეიძლება იყოს როგორც ქალი რეჟისორებისა და სცენარისტების გადაღებული ფილმები, ის ასევე კაცი რეჟისორების გადაღებული ფილმები, სადაც ქალთა უფლებებზე თუ ქალთა ემანსიპაციაზეა საუბარი. წლებთან ერთად ეს ტენდენციაც შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად უფრო გაფართოვდა და დღეს კინოკრიტიკოსები და ზოგადად კულტურის კრიტიკოსები იტოვებენ უფლებას, რომ ნებისმიერი ფილმი, რომელიც არის ქალი რეჟისორების თუ სცენარისტების შექმნილი, შესაძლოა საერთოდაც არ იყოს შინაარსობრივად ქალთა ემანსიპაციის საკითხებზე, თუმცა ქალის პერსპექტივიდან დანახული და მოყოლი ნებისმიერი ამბავი შესაძლოა განვიხილოთ ფემინისტურ კინოთ. ზოგადად კულტურის ისტორიაში ყველა დარგში ძალიან დიდი დრო და ენერგია, წლები დასჭირდა იმას, რომ ქალი ავტორები გამოჩენილიყვნენ ასპარეზზე, იმიტომ რომ კულტურის სფეროს ყველა მიმართ დარგი შეიძლება ითქვას, რომ მასკულინურად დომინირებული იყო და დღემდე ასე შეიძლება ითქვას რჩება, თუმცა ამ ერთ საუკუნის განმავლობაში ეს მიმართულება ასე თუ ისე ქალთა დიდი ბრძოლების და ფემინისტური ტალღების შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ გადალახულია, თუმცა აი ამ ნაწილზე კინოში ქალების და ქალთა ემანსიპაციის საკითხი, კინოში ქალების წარმოჩენის საკითხზე მინდა რომ პირველ ნაწილში ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც არის საკადო ფილმის წარმომადგენელი ქეთი კიყიფიანი. ქეთი, დილო მშვიდობისა. ქალები კინოში და ქალთა ემანსიპაცია კინოში. გამარჯობა. ხო, როგორც თქვი თქვენც, კინო ნამდვილად არ არის გამონაკლისი იმ ხელოვნების სფეროებს შორის, სადაც კაცები ყოველთვის იყვნენ დომინანტურები. მიუხედავად იმისა, რომ კინოს დასაწყისიდან, არსებობის ძალიან დასაწყისიდან ქალი რეჟისორები ჩნდებოდნენ აქ და იქ, მაგრამ ეს არ იყო ძირითადად ქალები კინოში იყვნენ წარმოჩენილი როგორც ობიექტები, ობიექტივიზაცია ხდებოდა ქალების კინოში, განსაკუთრებით თქვით ჰოლივუდის, ადრეული ჰოლივუდის ფილმებში. მერე ეს ტენდენცია როგორღაც ცოტა შეიცვალა და თქვით ობიექტივიზაცია ხდებოდა ამ პოზიტიურად და ნეგატიურად, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ქალი იყო რაღაცა ობიექტი. მაგრამ ეს ტენდენცია მოგვიანებით ცოტა შეიცვალა, როცა ქალები თვითონ დადგნენ უკვე კამერის უკან და დაიწყეს, ასე ვთქვათ, ქალის მზერით რაღაც აღქმა სამყაროს. ქეთი, ფესტივალსაც ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მიზანი და დანიშნულება აქვს ქალი ავტორების წარმოჩენა და იმ ფილმების, რომელიც პოლიტიკურად და სოციალურად აქტიურ თემებს ეხება. ფესტივალს, ასე ვთქვათ, შინაარსობრივ ნაწილზე რო ვისაუბროთ და აი იმ პროგრამაზეც უკვე მოგვიანებით. კი ბატონო, სათავრიდან გამომდინარე ეს ფესტივალი, ფესტივალის მიზანი არის ქალი ავტორების და მათი ნამუშევრების გაცნობა ფართო აუდიტორიისთვის, მაგრამ მიხედავთ იმის, რომ ეს ფილმები არის მწვავე სოციალურ და პოლიტიკურ საკითხებზე, მათ აქვთ მაღალი კულტურული ღირებულების მქონე ფილმები არიან, ესე ვთქვათ, პროგრამის ნაწილში თქვენ შეხვდებით ფილმებს, რომლებიც არიან ისეთი მნიშვნელოვანი ფესტივალების მონაწილე და გამარჯვებული ფილმები, მათ შორის სანდანსის კინოფესტივალის გამარჯვებული ფილმი უკრაინიდან. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალების, ასე ვთქვათ, ხმა როგორღაც არ დაიკარგოს და აი როგორც თქვენ თქვით, უბრალოდ არ არის აუცილებელი, რომ ქალთა ემანსიპაციას ან ქალთა საკითხს ეხებოდეს ქალების კინო. ქალების მზერა არის აქ მნიშვნელოვანი და როგორ აღიქვამენ მიმდინარე ქვეყანაში, მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებს.
და სოფლიოში მიმდინარე მოვლენები რადგან ვახსენეთ და უკრაინელი რეჟისორი ახსენეთ, ფესტივალის მნიშვნელოვანი ადგილი ეთმობა უკრაინაში მიმდინარე ომს და ქალებს ომში. ფესტივალს გახსნის უკრაინელი რეჟისორის ირინა ცილიკის ფილმი „დედამიწა ფორთოხალივით ლურჯია“. კიდევ რა ფილმების ნახვა იქნება შესაძლებელი ფესტივალზე და რა თემები გაიშლება? Იქედან გამნერე კინოფესტივალს აქვს ესეთი მკვეთრი პოზიცია მომთან დაკავშირებით. წლევანდელი ასეთ ფოკუსი ფესტივალის არის სწორედ ომი და ომის თემა და ის გამოწვევები, რასაც ადამიანები ამ ომის პროცესში აწყდებიან. ფესტივალს შევარჩიეთ 7 ფილმი, 7-ვე ფილმი ტრიალებს როგორც ამ ომის ირგვლივ. ჩვენი ფილმები, თბილისში ნაჩვენები ფილმები, ახლა ასევე ვიტყვი, რომ ფესტივალი პარალელურად იხსნება ბერლინში და ჩერნივეციში, უკრაინაში. ამ ქალაქებში ნაჩვენები იქნება ასევე ქართველი ქალი რეჟისორების ფილმები, მაკა გოგალაძის, ნინო გოგუას და სალომე ჯაშის ფილმები, რომლებიც ასევე ომის თემას ეხება. მაგრამ ხო, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ფოკუსი გაგვეკეთებინა ისეთ ფილმებზე, რომლებსაც ქართული მაყურებელი შეიძლება რომ ნაკლებად შეხვდეს სადმე და ნახოს. ძალიან დიდი მადლობა. ქეთი, როგორც ქეთი აღნიშნა, ამ ფილმებს შორის ძირითადი ნაწილი არის უკრაინელი რეჟისორების, ქართველი რეჟისორების ფილმებს კი მაყურებელი ნახავს ბერლინსა და ჩერნივეციში. 25, 26 და 27 ნოემბერს უმასპინძლებს ამირანი ფემინისტური კინოს ფესტივალს. მართალია, ფილმებზე დასწრება არის თავისუფალი, თუმცა თქვენ შეგიძლიათ ნახოთ საგდოგ ფილმის პროგრამა და აფიშა, სადაც QR კოდია დატანილი და აი ამ QR კოდით შეძლებთ დონაციას უკრაინის არმიაში ყოფი ქალების დასახმარებლად. არა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ომში მივაწვდინოთ იმ ქალებს ხმა და ჩვენი დახმარება სწორედ ასეთი პლატფორმიდან და ამ შემთხვევაში კინოფესტივალიდან. დაგემშვიდობებით, წარმატებულ დღეს გისურვებთ და გირჩევთ, რომ არ გამოტოვოთ 25-27 ნოემბერს დაგეგმილი ფემინისტური კინოს ფესტივალი. მადლობა. მადლობა ტეკლა ქველაძეს და მის რესპონდენტს. საინტერესო ფესტივალი გელოდებათ, წინ და არ გამოგჩეთ. ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ ძალიან კარგი ქალი რეჟისორები გვყავდა და გვყავს დღესაც, რომლებიც ძალიან სწორად და სენსიტიურად ეხმაურებიან აქტუალურ თემებს, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში თუ ქვეყნის ფარგლებს გარეთ. საუბარი იყო რესპონდენტმა, თქვა ასეთი ფრაზა, რომ ქალის ხმა არ უნდა დაიკარგოს კინოში და რა თქმა უნდა არ უნდა დაიკარგოს. ალბათ სხვა რამესაც გულისხმობდა აქ, გარდა იმისა, რომ ქალები აქტიურად უნდა იყონ კინოში, რომ ხმა არ უნდა დაიკარგოს არა იმიტომ, რომ ის ქალია, არამედ იმიტომ, რომ ის ნიჭიერია და მხოლოდ ნიჭიერს და ალტერნატიულად და კრეატიულად მოაზროვნე შეუძლია, მაგალითად, ფილმს დაარქვას ისეთი სახელი, როგორიც არის დედამიწა ფორთოხალივით ლურჯია, რომელიც იქნება ფესტივალი უკრაინელი რეჟისორი ქალის. და რა თქმა უნდა, ეს სათაურიც კი უკვე საინტერესოს ხდის იმისთვის, რომ დარბაზი დღეს იყოს სავსე. სავსე მით უფრო, როცა დასრება არის თავისუფალი.